გამარჯობა მეგობრებო, მე ლევანი ვარ, ეს ჩვენი გადაცემა ღია კარია. მოკლედ მე დავაკომ გადავწყვიტეთ, მოგვეძიებინა ისეთი ადგილები, რომლის დაქირავება შეუძლიათ ადამიანებს ყოველდღიურად, განტვირთვისთვის, დროის ტარებისთვის, ივენთების და ფართების მოწყობისთვის. ერთ-ერთ ესეთ ადგილს მოვაგენით წეროვანში, 6000 კვადრატზეა გადაჭიმული. თუ რა ბენეფიტები დაგხვდებათ და რა მუღამი იქნება აქ, ამას რა თქმა უნდა გადმოგცემთ და გეტყვით. აქვე შეგახსენებთ, რომ ჩვენი არხის გენერალური სპონსორია ჯაოკენი, რომელიც არის საქართველოში ყველაზე დიდი სარემონტო მასალების შოურუმი და ძალიან დიდი თხოვნა მაქვს, რომ თუ გინდათ, რომ ესეთი რაღაცები გავაგრძელოთ და ისიამოვნოთ ჩვენთან ერთად, უნდა დაალაიქოთ ჩვენი არხი, გამოიწეროთ, დააწვეთ ზარის ღილაკს და ეხლა წავიდეთ და დავათვალიეროთ, რას გვთავაზობს კონკრეტულად ეს ადგილი, რა კატეგორიას თავაზობს და რა გართობის საშუალებები იქნება. წავიდეთ. ვაკო, შენი აზრით რამდენი ადამიანისთვის იქნება ეხა გაოცება აი ამ თანამედროვე აუზის და საუნის და ხამამის და ასე შემდეგ. უცებ კადრი რო გადმოდის და ესეც სადღაც ბაღნარში რო აღმოჩნდებიან. შენი აზრით რამდენი ადამიანს გაუკვირდება, თუნდაც აი ეს, რომ ხელის ერთი მოძრაობით შემილია აი აქ ხახვი ამოვიღო და ეს ხახვი მერე წავიღო და სადღაც იქ წვადებთან ერთად ჩავაჭრა. მოკლედ მეგობრებო, აქვე დავიწყებ რაღაცის ახსნას. ჩვენ წეგან გითხარით, რომ გადავწყვიტეთ ისეთი ადგილების მოძიება, სადაც შეგიძლიათ თქვენ მეგობრებთან ერთად, ოჯახის წევრებთან ერთად ქირაობა ერთი დღით, ორი დღით, სამი დღით, ან წვეულებების, ან ივენთების, ან ქორწილების, ან რაღაცების გადახდა. ერთ-ერთი ესეთი ადგილი, რომელიც ვნახეთ, ეს იყო წეროვანში, დაუკავშირდით მესაკუთრეს, ძალიან მაგარ კაცს. და თავის ისტორიასთან ერთად მოგიყვებით აქაურობაზე რა. ერთი რა ჭირდება ესეთ ადგილს, ჭირდება ჩემი გადმოსახედიდან და ისე საინტერესო იქნება ვაკო ჩვენი გამომწერების აზრიც, იმიტომ რომ ყველას აზრი ხო თითქმის განსხვავდება. საბაზისო რაღაცები შეიძლება დაემთხოს, მაგრამ ჩემი აზრით საჭიროა დიდი სივრცე, ძალიან ბევრი სხვადასხვა აქტივობებისთვის ადგილი. პლუს ამას ჩემი აზრით ყველაზე მნიშვნელოვანი არის, რომ მოტეხილი უნდა იყო და რაც არ უნდა აკეთო. მეზობლებმა საპატრულო პოლიციაში არ უნდა დარეკონ, არ უნდა თქვან, რომ იცი რა არის, აი ეგ ყურის ძირში ოდნავ აქვს მუსიკა აწეული. ანუ ეს არის სამი ძირითადი საკითხი, რომელიც აუცილებელია. პლუს ამას მე მოსდევს უკვე სხვადასხვა მუღამი რა. ეხლა ვიღაცას სჭირდება აუზი, რომელიც გაჩვენეთ, მით უმეტეს ზაფხულში, ვიღაცას სჭირდება საქეიფო ადგილი, ვიღაცას სჭირდება კივი, რომელიც ძალიან უცნაურია, ისე ერთ ადგილას მაქვს ისიც ლაგოდეხში ჩემ მეგობართან ნანახი და მეორე მაქვს ვაკო შენეზოში ნანახი, ეგეც ვამბობ, რომ ეს არის მესამე ადგილი, რომელიც ბაღნარად წოდებულია. აქ იდეაში რა იყო? ანუ ადამიანებმა გადაწყვიტეს, პირველი რომ არ დავკონკრეტები, მაგრამ რაღაცეების გახსენება უნდათ, პირველი გაშენდა ვენახი და ვენახი არის საკმაოდ დიდ ტერიტორიაზე, 4 სხვადასხვა ჯიშის ყურძენია, მაგრამ ძირითადი მიმართულება მაინც ჩინური ღვინისთვის განკუთვნილია. ნუ აქვე არის ალადასტური საფერავი და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. რაც შეეხება ხილი არის ყველაფერი რა. ეხლა მე დავდიოდი და უყურებდი სად რა შეიძლება ყოფილიყო. მაგალითად აქეთ არის კიტრი, პამიდორი, ნუ თავისთავად ტალავერს ხედავთ. წვანილები, მარწყვი, იქით არის ნუ ვოლიერი ძაღლებისთვის, ვაშლები, მსხლები. იდეაში ორსართულიანი პატარა სახლია, რომელიც სამოურავო სახლი იყო ჩანაფიქრში ყოფილიყო და იდეაში ეგრეც უნდა იყოს. ეხა 6000 კვადრატზე როა რაღაცა გაკეთებული და ბევრი სივრცე რო აუცილებლად ჭირდება მოვლა-პატრონობა. აქვე არის 5 ტონიანი რეზერვუარი, რომელიც ნუ აუცილებელია, იმიტომ რომ აქ მეტნაკლებად ეხა ადამიანების კატეგორია რომ მიხვდეთ, ანუ შუაგული ვინც იცით, აი იმის მიმდებარე ტერიტორიაა, წეროვნის ცენტრალური გზატკეცილის მარჯვენა მხარე, ანუ არც თუ ისე ძალიან ისეთ ძველებურ სიმწვანეშია და ძველი ხეებით არის გარშემორტყმული, რაღაც ალეები არის, მაგრამ ნუ ეს ადგილი რა თქმა უნდა არის გამწვანებული ძალიან კარგად. ეხლა რაც შეეხება აქეთან ნაწილს, აქ არის ერთსართულიანი ქართული სტილის სახლი, რომელიც ჩემი აზრით, ნუ მესაკუთრემას თქვა, რომ ნუ ჩანაფიქრში ცოტა ჯობდაო რომ მეტი საძინებელი ყოფილიყო, ანუ ჩემი აზრით ამ ეტაპზე პატარა მინუსი არის, რომ 2 საძინებელია, თუმცა ყველაფრიდან გამოსავალი რო არსებობს რა, მე დავაკო ვისხედით და ვფიქრობდით, რომ
აქ ის ადამიანები, აქ ის წყვილი უნდა დარჩეს, ვინც ორგანიზებას გაუწევს რა აქაურ ივენთებს და შეგიძლია დაუძახო შენ მეგობრებს, დაპატიჟო, ჩამოხვიდეთ, აქ ყურძენი დააკრეფინო, მე დააწურინო, აქვე არის თავისი ჭაბურღილი, რომელიც აი ძალიან ცივი წყალია და ჩემი აზრით ეს არის 90%-იანი ქართული მუღამი, გართობის სტილს გულისხმობ და დანარჩენი 10% არის შეიძლება ითქვას, რომ ევროპული რა. მე ესე გამოვყოფ რატომღაც, შეიძლება აზიურიც იყოს, რა თქმა უნდა იქნება. აქ გვაქვს კიდევ ერთი საქეიფო ზონა. ღია და დახურული საქეიფო ზონა. ეხა ხე, ნიჩფისის ქვა, აქვე ბუხარი, წყარო და ჭაბურღილი კიდევაც თქვით, თონე რომელიც ფუნქციონირებს და თავისთავად შეგიძლიათ რომ გამოიყენოთ და მიიღოთ მაგით სიამოვნება. აქ არის გადახურული საქეიფო ზონა. შიგნითაც აი როგორ სული იგრძნობა რა, აი ქართული მუღამი, ანუ შეიძლება ეხლა ძალიან ბევრმა ადამიანმა ადრეს დაგვიწერა, რომ აი რაღაცა ძალიან სულ საქეიფო რაღაცებს იღებთო და ნუ საქართველოში ვცხოვრობთ ხალხო, მესმის ევროპაშიც ვართ ნამყოფი, აზიაშიც, რაღაცებს იქიდან გადმოვიდეთ, რაღაცებს აქედან გადმოვიდეთ. ვაშლი არის ალბათ უკვე მე-6 ჯიშია რაც შემხვდა, ანუ წარმოიდგინე კონტრასტი რა, აქეთ არის რაღაც ნაძვის ხე, იქითაც კადრში გამოჩნდა ნაძვის ხე და აქეთ ხარ ეს არის უკვე ვაშლი ქართვა შერწყმა. ხო გინდოდა შერწყმა? აი ეს არის შერწყმა. სხვადასხვა ჯიშის წარმოიდგინე რა ლამაზია, თვითონ ბილიკი გეონება რომ სადღაც ისეთ ადგილას მიდიხარ, რომ აქაც ცოტა განსხვავებულია. წარმოიდგინე ახლა შემოხვედი სახლი დაინახე, იცი აქ რაც ხდება, წეღან აუზის ნაწილის გაჩვენეთ და იქ კიდევ ერთხელ შევალთ, მაგრამ ეს არის ცოტა მისტიური ადგილი. აქ რა ხდება გაინტერესებს რა. ყოველთვის ადამიანს სადაც ესეთი მოტეხილობა არის, ყოველთვის გაინტერესებს რა ხდება. ეხლა აქ რა ხდება. გარდა იმისა, რომ აქეთ არის ნუ ტექნიკური ოთახები, იმიტომ რომ იქიდან შედიხარ იდეაში ავტოფარეხი გონია ერთ მანქანაზე, მაგრამ რეალურად არის ერთ 3-4 მანქანაზე გათვლილი, პლუს ამას აქ მე იწურება ღვინო, ანუ ტექნიკური ოთახებია, იმიტომ რომ სარდაფი ქვემოთ ტემპერატურული სხვაობით აქვს ამას და რაღაც მოიფიქრებს, რომ აქ შეგიძლია დაწყურო ღვინო, მილები არის ინტეგრირებული და ამ მილებით ჩადის ეგრევე და იქვე გროვდება. ეხლა ეს ოთახი რისთვის არის? აქ შეგვიძლია რაღაც პლუს 18 არა, მაგრამ პლუს ვეგანი რო დავადოთ, ანუ არის ეგეთი ამბავი, ანუ აქ არის დასამუშავებელი ოთახი, რომ აი ვისაც ეს პროპაგანდა არ მინდა გამომივიდეს, მაგრამ აი სამეგობროსთან ერთად გინდათ რაღაცა განსხვავებული მუღამი შეიგრძნოთ. აქ მოდიხართ, აქვე არის სამზარეულოს ნაწილი, მე ამ კარს გააღებთ, აქვე არის შესაბოლის სივრცე, რომელსაც ვაკო განახებთ 1-2 წამით, იმიტომ რომ ყველაფერი მუშაობს და ჩემი აზრით ეხა ისეთ ადგილს რო დაიქირავებთ, ნუ მარტო აუზით ხო არ უნდა გაერთო ადამიანი, ხო? ჩვენ კიდევ ვახსენებთ და იდეაში გვაქვს, რომ განსხვავებული, ოდნავ განსხვავებული სტილის სახლი გადავიღოთ, სადაც იქნება განსხვავებული სტილის გართობის სტილი, უბრალოდ ეს კიდევ ვახსენებთ, რომ არის ცოტა ისეთი ქართულ სულ მუღამიანი გართობის ამბავი და ეხლა რაც შეეხება ამ ადგილს, ხო? 3 ასასვლელი აქვს, ნუ თავისთავად შეგიძლია ეს არის სარდაფის ჩასასვლელი, სადაც არის მარანი უკვე. აქედან ჩვენ შეგვიძლია უკვე იდეაში ვერანდაზე ავიდეთ და კომფორტულია რა, ისე ვახსენებ, რომ ერთადერთი და სხვათა შორის იგეგმება და პირველი რაც იდეა ქონდა და ჩვენც უთხარით, რომ აი ესეთ ადგილას აუცილებელია ბევრი დასარჩენი სივრცე, იმიტომ რომ 10 წყვილი რო ჩამოდიხარ, უეჭველი გჭირდება ესეთ ადგილას, აქედან წასვლა ნუ აღარ მოგინდება რა და მთელი მუღამი რა არის, აქედან მე ისევ შემოდიხარ და უკვე მოხვდები ვერანდის ნაწილში, ვერანდის ნაწილში რა თქმა უნდა შეგიძლია რომ გაერთო და აქედან გადმოდიხარ მე და შემოდიხარ აი ამ ნაწილში რა. ვერ ვიტყვი რომ დიდი ზომის არის, ვერ ვიტყვი რომ შეიძლება 6000 კვადრატს მოემსახუროს, მაგრამ პროცესია რა და ძალიან დიდ პატივს ვცემ ადამიანებს, რომლებიც ესე ნელ-ნელ რაღაცეებს გეგმავენ. ეს მაგალითად არის ჩემი აზრით ახლა 8-10 ადამიანზე გათვლილი, აი ეს მისაღები ზონა, თავის ამზარეულო აქეთ არის დამხმარე ოთახი, შეგიძლიათ სამრეცხაოსთვის გამოიყენოთ. კიდევ ერთი აუცილებელი მუღამი ახლა ბუხრები არ აკლია ამ ადგილს და შესაბოლი სივრცეები, მაგრამ მაინც ახლა მისაღებია და მაინც გინდა რომ შენ მეგობრებთან ერთად ან ოჯახის წევრებთან ერთად, როცა საღამოს სიმშვიდეში დაждები და მით უმეტეს ვფიქრობ, რომ ზამთარში ძალიან მაგარი იქნება რა, ბუხარი, იქით გადახურული
გადახურული აუზის მუღამის ეგ მგონია, რომ ზამთარ შეგიძლია გამოიყენო და ჩვენ კიდე ისეთ კლიმატში ვცხოვრობთ და ისეთ კლიმატია თბილისი და თბილისის შემოგარენში, რომ შეიძლება მოგიწიოს სულ ერთი თვე ღია აუზი როცა გაქვს და ეს ამის გათვალისწინება ჩემი აზრით აუცილებელია ადამიანებისთვის რა. ეხლა პრინციპში წავიდეთ და ნახოთ რა ხდება ისევ იმ ზონაში რა. ევროპული ზონა დავარქვით ჩვენ, სადაც არის აუზი და უკვე იქ გეტყვით ტექნიკურ დეტალებს. ისე ობიექტურად რო შევაფასო და გულწრფელად რო თქვა და ჩემი აზრი რო თქვა, არ ვიცი ხა რამდენად ორი წყვილი ამ სახს იქირავებს და ამ ადგილს, იმიტომ რომ საშუალოდ 2000 ლარიდან ზემოთ მერყეობს ამის ფასი, გააჩნია სტუმრების რაოდენობას, გააჩნია დამსვენებლების რაოდენობას, ხო? დიდი ალბათობით და ძალიან დიდი პოტენციალი რო აქვს, ამაზე ორი აზრი არ არის და ფიქრობენ კიდევაც რომ გააფართოვონ და დაამატონ ნომრები და იქნება საოცრება, მაგრამ აი ხა უცებ ჩემი წარმოსახვით და ჩემი პროექციით ეხლა ეს ადგილი არის განკუთვნილი ვაკო. აი უცებ შენს რო წარმოიდგინო და თხოვნა მაქვს ჩვენ მაყურებლებთან რომ წარმოიდგინონ ქართული ქორწილი გაშლილი სუფრა ჭიშკრიდან აი აქამდე უცებ აი ეს მომაფიქრდა. არ ვიცი რამდენი ადამიანი დაეტევა 200, 300, 400 უნდა იყოს თავისი მუსიკოსებით, თავისი სტუმრებით, მით უმეტეს თუ ადამიანების ის კატეგორია იქნება, რომლებსაც წარმოდგენის და შთაბეჭდილების მოხდენა უნდა თავის უცხოელი სტუმრებისთვის და მით უმეტეს რომელიმე ანსიძე ან პატარძალი უცხოელია და იმათი მშობლები ან ნათესავები ჩამოვლენ, აი წარმომიდგენია გეფიცები როგორი იქნება აქ გაშლილი სუფრა, აი ყველა ადგილის მუღამი წარმომიდგენია. სტუმრები რო თავის ხელით კრეფენ ყურძენს, ან თქვა თუ არ არის ყურძნის სეზონი, ვარდების სურნელი, იქით მარწყვი, იქით ვაშლს კრეფენ, იქით, ნუ არ ვიცი, ზღმარტლი და ალუბალი და ნუ აი რავი, რაც ეხა გაიფიქრეთ და იფიქრეთ რომ ეს ხილი რატო არ თქვაო, ჩათვალეთ რომ ეგ ხილიც აქ არის რა. და მე წარმოიდგინეთ ზამთრის სუსხიანი საღამო რო თოვს ბარდნის, აი ეს ულამაზესი ნაძვისხეროა, მორთული და მოკაზმული და ანუ აქ არ ვიცი, ეხა კლასელები კი არა, შეგიძლია მთელი სკოლა და მთელი იმ სკოლის 4 კილომეტრის რადიუსით თუ რამე სკოლა იმათი ბავშვების დაპატიჟო და მოიყვანო რა. მაგრამ დავანებოთ თავი, იმიტომ რომ გამომწერების რამოდენიმე პროცენტს უნდა მაინც ევროპული გართობის ნახვა. უпроსტად ევროპული დასვენების, ეხლა რატო გადავეკიდე ევროპულ დასვენებას, ხშირად დაუწერიათ, თორემ მე ვთვლი რომ ქართველებსაც ძალიან კარგი დასვენება გვაქვს თუნდაც აუზის კუთხით და ეს ის შემთხვევაა, როცა ქართველები საერთოდ ესე რო ვთქვათ, დასვენება ჩვენ აქეთ ყველაფერში მაგრები დასვენება ვართ. ჩვენ ვიცით, კი, აი გეფიცები. მით უმეტეს ის კატეგორია და მაინტერესებს თქვენი აზრით, აი უცხოელები რო ჩამოდიან, მით უმეტეს ჩვენი სტუმრები, თქვათ ჩვენი კლიენტები და ასე შემდეგ, გაოცებულებს უშვებთ აქედან რა. აი არავინ არ თქვას, რომ ეს რაღაც გვიკვირს. უბრალოდ ეს არის აუცილებელი წინაპირობა იმის, რომ კარგად დაისვენო აუზი, რომელიც არის გადახურული, ფილტრაციის სისტემა, გათბობა გაგრილების სისტემა თავისთავად, აქვე გაქვს შხაპის მიღება შეგიძლია მარტივად. მერე გამოხვიდე, მიეცე განცხრომას, აქვე არის ეგრეთ წოდებული თურქული ხამამი, ეგრე ქვია. მერე აქედანაც შეგიძლია გადმოხვიდე, მიიღო ფინური საუნის სიამოვნება, რა თქმა უნდა, ეს აუცილებელი წინაპირობაა, ეს უნდა გქონდეს და შეგიძლია საერთოდ არ ვიცი რამდენადაა შესაძლებელი, მე ყოველ შემთხვევაში ვაკო, შენ ხო არ გაგიგია, მექისეს დაქირავება რამდენად არის შესაძლებელი, ბარემ რო აი მარილიც მოაყარო რა ესე. ალბათ ფულთან არის ხო ყველაფერი დაკავშირებული როგორც ყოველთვის. ასე რომ ყველაფერი არის შესაძლებლობიდან გამომდინარე. ვისაც სურვილი გაქვთ, ეხა მე რაც უცებ წარმოვიდგინე და ჩემ თავში რაც წარმოიშვა, ამ სიამოვნებით დაკავდეთ, ლინკი იქნება აღწერაში, ამ ძალიან კარგი ხალხის. ჩვენი ინტერესი უბრალოდ არის ეს, რომ გაჩვენოთ რისი დაქირავება და სად შეგიძლიათ გაერთოთ. სხვათა შორის მეორე ვიდეოსაც იმედი მაქვს მომამზადეთ და გეტყვით და მე ვფიქრობ, რომ ვაკო გამომყევი არ ჩამოვრჩე. სანამ ამ ადგილას შევალ, მინდა რომ კიდევ ერთხელ გითხრათ, რომ ჩვენი აი ამ ყველაფრის
ხელის შემწყობი არის ჩვენი პარტნიორი ჯაოკენი და ჩვენი სპონსორი, რომელიც ისევ ახსენებო, საქართველოში ყველაზე დიდი სარემონტო მასალების შოურუმია, სადაც შეგიძლიათ ყველაფრის შეძენა, რაც არის სარემონტო მასალებთან დაკავშირებული და მოსაპირკეთებათან და ერთი სიტყვით და დავამთავროთ იცირითი, აუზიდა რომ გამოხვა და ის სტუმარს ვეუბნები კიტრი პამიძო სალათა ხო არ გინდა შემთხვევით და უცებ რომ აი აქ შემოიყვან, აქვე შენი სათბური გაქვს. ეს ჩამოაყოლებ აქაურობას და რა ვიცი, აი მოწყვეთ პატარა პამიდორს და შეგიძლია აი ესე მივითხარ რა. ასე რომ აი ამ ნოტი დავასრულებ, რა თქმა უნდა დაალაიქოთ ჩვენი არხი და გამოიწეროთ. კიდევ ერთხელ გთხოვთ და დაველოდოთ შემდეგ ვიდეოებს რა. ვაკო, წავედით ახლა ჩვენ გავტესტობთ უფრო დეტალურად აქ რა ხდება რა. გავტესტოთ